Cauciri romelit spune băstan, scenarii pentru mici asta un gol. Cine jamte lobi de arse bobi scanu copeli națiile. De damiți este greșe guvernele prom vizrundat cu un planet azem. Rogurt scala kis meriam bobi scaufte de damiți isme coprebi. Vasubtavet zispireps, da zogadat. Tevit de damiți isme coprebi. Rom, peti si subtavet condesta sașoale bai misaro. Adamian Evma, Ischovron, normalul Garimoshi, Arihos, Garimo, Davin Zurebut. Trebuie să fie o acție, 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 ჩვენ დღევანდელ დღისთვის დავაანონსეთ ამ დღის აღნიშვნა და მერიის წარმომადგენლები, საკრებულოს წარმომადგენლები, დასუფთავების სერვის ცენტრის წარმომადგენლები მოუწოდეთ მოსახლეობასაც აი ამ აქციაში ჩართვისკენ. Დღეს ჩვენ შევერთეთ დედამიწის საერთაშორისო დღეს მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე მიმდინარეობს სხვადასხვა ლოკაციაზე დასუფთავების აქცია. Მიმდინარეობს აქცია მერიასთან ერთად, ასევე გვეხმარება ჯორჯიან მანგანესი და ჩვენი ჯგუფი დასუფთავების და კეთილმოწყობის სამსახური და ვალაგებთ ზედა საქარა დილიკაურის მიმართულებით, ასევე დაალაგდება სტაროსელკის მიმართულებით და ქვედა საქარა საზანოს მიმართულებით. Ჩვენი ყოველი მოქმედებით შეგვიძლია დადებითი გავლენა ვიქონიოთ ეკოლოგიაზე და ასეთი აქციები უნდა იყოს უფრო მეტი. Ამბობს აქციის ერთ-ერთი მონაწილე. Ნამდვილად რომ ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ecologiuri, მდგომარეობა მთელ მსოფლიოში და ჩვენგანაც ჩვენთან ქვეყანაში და საკმაოდ ისეთი ის არის და ამიტომ ეკოლოგიური მდგომარეობის გამოსწორების მიზნით სისუფთავი აუცილებელია რომ დავიცვათ კენეცვალე ჩვენ შევერთით ამ აქციას ეს აქცია რაც შეიძლება ხშირი უნდა იყოს და ერთიც რომ ალბათ გავა პერიოდი და ეს აქციები უფრო შემცირდება ვინაიდან მოსახლეობა მივადა ჩვენს მივალთ იმ შეგნებამდე რომ ქუჩაში არ უნდა დავყაროთ ნაგავი და უნდა მოწესრიგებული ვიყოთ უფრო. დედამიწის დღე 1970 წლის 22 აპრილიდან აღინიშნება. ამ დღეს ცნობილი ამერიკელი გარემოს დამცველი სენატორის ნელსონის მოწოდებით 20 მილიონი ამერიკელი გამოვიდა დედამიწის დასაცავად. დედამიწის დღე ერთ-ერთი მასშტაბური გარემოს დაცვითი ღონისძიებაა, რომელიც მსოფლიოს 175 ქვეყნის 17,000-მდე ორგანიზაცია და მილიონობით მოხალისე მონაწილეობს. აქციის მიზანი ახალგაზრდებს ვასწავლოთ, რომ დედამიწა და მისი ეკოსისტემა ჩვენი სახლია. ის უზრუნველყოფს კაცობრიობის სიცოცხლეს, რომ ჩვენ მოვალენი ვართ მასზე ვიზრუნოთ. საქართველოში დედამიწის დღე 1990 წლიდან აღინიშნება.